Eschem Chelsiaris, ერთი კოზი ჩიას თესლი მეგობრებო. აქაც ერთი კოზია, აქაც ერთი კოზია. მაგრამ სხვაობა ის არის, რომ ეს ეხლა ჩაკვრილია და ეს არის ნახევარი საათის წინ. ნახე მეგობრო, ერთი კოზი როგორ გახდა თავის ზომაზე, ამო რა ვიცი, 112. და ეს ჩვენი კუჩნაძლავებისთვის, ჩვენი კუჩისთვის, ჩვენი ჯამთელობისთვის რატოა მაგარი? რა საკეთებს ეს ჩვენი ორგანიზმის სიგნით? გეტყვის ეხლა. ჩიას თესლზე მეგობრებო, ეგეთი ინფორმაცია არადროს არავინ არ მოგაწოდებს. როგორც დღეს სათითაოდ ჩვენი ორგანიზმისთვის რატოა კარგი? სასწაულია, ყველამ უნდა მიიღოთ. არის ერთი ორი შემთხვევა, სადაც მაგის მიღება პირიქითაც არის. მაგრამ საერთოდ ჩვენი ორგანიზმისთვის ძალიან მაგარია. ყველაზე პირველი კუჩნაძლავებისთვის მეგობრებო. პირველი რიგში მეგობრებო, მაგის დალების მერე, ახე ეხო ეხლა ესეთია, მაგრამ თქვენ ჩათვალე რომ კუჩი შიგნით ჩვენი კუჩი მუცელში ეგეთი გახდება ეს. როცა მიდი შიგნით, ეს უგზავნის სიგნალი ტვინამდე რომ არამშია. ანუ თუ საწმელამდე 10-15 თუთის წინ თქვენ სვავს ერთი კოზი ჩიას თესლიანი წყალი, გახდება ეგეთი კუჩი და იქნები სავსე. აქ შედის უძრედებისი, რომელიც ანელებს პროცესი, თქვენი ნაჭამი საწმელი ნელ-ნელა გადამუშავდება და როცა ნელ-ნელა საწმელი გადამუშავდება მეგობრებო, ინსულინის დონე იქნება დაბლა. შაქრის დონე იქნება მაგალ დაბლა. ვისაც აქვს შაქრიანობის პრობლემა და ჭარბის ზონის პრობლემა, მაგისთვის სასწაული პროდუქტია მეგობრებო. წამამდე ერთი კოზი დატოვე 10 თუთი წყალში, მერე შეურიეთ. შეგიძლია ლიმონი, აქ ლიმონით შეურიეთ და დალიეთ. საწმელი შეჭამს ცოტა იმის მერე და ნელა გადამუშავდება და წონაში დაიკლები და ინსულინი და შაქრიანობის პრობლემაც დაბლა, ქვევით წავა. ომეგა 3-ის სავსეა მეგობრებო. ადამიანი ვერ მიიგებს თევზეული ხშირად, მაგრამ თუ იყიდით თქვენ 1 კილო ჩია, გეყოფა რავი თვეობით და შეგიძლია 1 კოზი ყოველ დღე მიიღოთ. ყოველ დღე თუ მიიგებთ თქვენ, ეს საკმარისია თქვენი დღეური ომეგა 3-ის რამდენი სჭირდება ადამიანს. ვეგეტერიანი ვისაც აქვს, ვინც ხორცი არ აძამ, მაგისთვისაც კარგია და ომეგა 3 რო გააკმაყოფილო ადამიანის ორგანიზმი ვეგეტერიანელებისთვის. ჩიას თესლი მეგობრებო, ახლა ნახე კიდევ უფრო და უფრო სხელდება. აქ ეს არის ჩვენი კუჩნაძლავებში, როცა კარგი ბაქტერიები რო არის მაგისთვის საწმელი, ერთ-ერთი საწმელი. ადამიანი ჭამს პრობიოტიკი, მაგის საწმელია ესეც. ეგეც ერთ-ერთი ჩვენი კუჩნაძლავების კარგი ბაქტერიების საწმელია. იმ კარგი ბაქტერიებს როცა აჭმევს ჩვენ, მერე ისინი ჩვენი ჰორმონების დარღვევა რო ხდება, ის არ ხდება და ტვინში სიგნალები მიდის და სეროტონინი, მელატონინი, რომელიც ჰორმონებია, ხიარულის ჰორმონები, უფრო მეტი და მეტი ხდება. ადამიანი ჩანს უფრო ბედნიერი, იმიტომ ეძახიან კუჭიდან პრობლემები მოდის დაახლოებით 100 დაავადების ერთ-ერთი პრობლემა. როცა ჩვენი ნაწლავებში იქნება მეტი კარგი ბაქტერიები, ცუდი ბაქტერიები იქნება ცოტა და ჩვენი ჰორმონების პრობლემაც არ იქნება მეგობრებო. ადამიანი ვისაც აქვს შებირულობის პრობლემა, გარეთ ამოდის სულ acid reflux რო ინგლისურად ეძახიან მეგობრებო. იმ ადამიანისთვის კარგია ჩიას თესლი, როგორც გასქელებულია ეს ჩია თესლი აქ ამქელა ესე ნახე ჩვენი ჩიქაში, იგივე გაფუვდება შიგნით ჩვენი კუჩნაძლავებში და კუჩნაძლავიდან ტოქსიკები და ბაქტერია და კუჩის მოქმედების პრობლემა ვინც ადამიანს აქვს იმას ახსნის. მაგრამ მეგობრებო, ყოველთვის თუ იგებს
კუჭის ნაწლავის პრობლემისთვის, შებეროლობისთვის აუცილებლად ეს უნდა მიიღოთ ლიმონთან ერთად. ლიმონი პლუს ჩიას თესლი დაწურეთ აქ, შეურიეთ და დალიე. სიგნით უნდა გასხელდე. ეს მე ესე მაგ გაკეთებული რომ თქვენ გაჩვენოთ. შეურიეთ და ხუთი თუთი დატოვე და დალიე. შიგნით გასხელდება იგივე და მერე კუჭის მოხმედების სისტემას გასუფთავებ და თქვენ კონსტიპეიშენ და მომავალში მერე კონსტიპეიშენის მერე გაბჯობის მერე რომ სხვადასხვა პრობლემებია მეგობრებო ბუასილის პრობლემებიც რო არის ის პრობლემები მერე არ იქნება იმიტომ აქ არის უჯრედებიც რომელიც ყოველთვის კუჭნაწლავის ძამთელობაზე თელი ცხოვრება იმუშაობს ყოველთვის შეიძლება დალევა არ არსებობს რომ რამდენი ხანი დავლიოთ სუდალიეთ ეს არის ბუნების მიცემული ადამიანის ერთ-ერთი რა ვიცი საწმელია ვიტამინია და ყველაფერი აქ შედის მეგობრებო ერთ-ერთი ნივთიერება ერთ-ერთი მჟავა ქლოროჯენიკ მჟავა ეძახიან რომელიც არის ჩვენი გვიძლის და ჩვენი გულის დამცველი და გულში რო იმატება ცუდი კოლესტერონი მაგისას სიცავს რო ცუდი კოლესტერინი არ დაემატო კალკი კოლესტერინი რო იყო და მეორე არის მეგობრებო ქრონიკული დავადებება და ეს ნივთიერება რო არის ეს მჟავა იცავს ჩვენი ორგანიზმ თავისუფალი რედიკელების გამო და კიბოს საწინამდგო არის მეგობრებო თქვენ შეგიძლია ექსპერიმენტები არის ჩატარებული რო ეს მჟავა რომელიც შედის ჩიას თესლში არის კიბოს საწინამდგო ანტიოქსიდენტია ერთ-ერთი ძლიერი ანტიოქსიდენტია რომელიც იცავს ჩვენი ორგანიზმი ჩვენი DNS რო არ გაფუჭდე მალე ალფა ლინონიკ მჟავა შედის მეგობრებო აქ რომელიც არ არის რეკომენდებული ადამიანისთვის კაცებისთვის როცა გააქ პროსტატის პრობლემა ან პროსტატის ნებისმიერი ანუ შეიძლება პროსტატის გადიდება მეტო შეიძლება ამ მჟავამ მოემატო ეს პრობლემა დანაჯენი ყველა ადამიანს შეიძლება თელი ცხოვრება მიიღოთ ყველა ორგანიზმისთვის არის სხვადასხვა ვიტამინები ომეგა 3-დან დაცქებული კალცია და კუჭის ნაწლავებისთვის კარგია წონის დაკლებისთვის კარგია ეხლა უნდა დავლიო მე ეს მეგობრებო თქვენს გირჩევთ დალიეთ ან ჭამე როგორც მე კარგად იკავი ჯამთელად იკავი გამოიწერე არქი გააზიარეთ აუცილებლად მეგობრებში კარგად